Hare Krishna, მეგობრებო, ვაგრძელებთ შრიმად ბჰაგავატამის კითხვას მე-6 სიმღერის მე-3 თავი, ტექსტი მე-19. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Dharmam tu sakshat bhagavat pranitam savai vidur rishayona pideva nasita mukhya asura manusya kudonu vidyatara charanadaya. Dharmam tu sakshat bhagavat pranitam savai vidur rishayona pideva nasita mukhya asura manusya kudonu vidyatara charanadaya. Dharmam tu sakshat bhagavat pranitam navai vidur rishayona pideva nasita mukhya asura manusya kutonu vidyadhara charanadaya. Thargamani. კარგად ისმის? დიახ. კი, კარგად ისმის. დიახ. Ჭეშმარიტი რელიგიური კანონები ღვთაების უზენაესი პიროვნების მიერაა დადგენილი. ამის დადგენა არ ძალუს მთლიანად სათნოების მოდულში მყოფ უმაღლეს პლანეტაზე მცხოვრებ დიად რიშებს, ნახევარღმერთებს ან სითალოკას მმართველებს, რომ აღარაფერი ვთქვათ ასურებზე, უბრალო ადამიანებზე, ვიძახარებსა და ჩარანებზე. განმარტება, როდესაც ვიშნუდუტებმა ჭეშმარიტი რელიგიური კანონების რაობის შესახებ კითხეს ამადუტებს, მათ პასუხად მიუგეს ვედაბრანიჰიტო დჰარმა. რელიგია ეს იგივე ვედების დანაწესებია. მაგრამ მათ არ იცოდნენ, რომ ამ დანაწესებიდან ბევრი არ არის სულიერი. ამიტომ რიტუალები, რომელსაც დანიშნულებას ამ სამყაროში მშვიდობისა და საზოგადოებაში წესრიგის შენარჩუნება, იმ ადამიანთა შორის, რომელსაც ჭკუაც მატერიალისტური შეხედულებების მატარებელია, ჭეშმარიტი რელიგიური კანონები, რომელსაც ჭკუაც თავიდან, მაგრამ რიტუალები, რომელსაც დანიშნულებაც ამ სამყაროში მშვიდობის და საზოგადოების წესრიგის შენარჩუნება, იმ ადამიანთა შორის, რომელსაც ჭკუას მატერიალურ შეხედულების მატარებელია. ჭეშმარიტი რელიგიური კანონები ნისტრაიგუნაა, მატერიალურ ბუნების სამოდულზე მაღალი, ანუ ტრანსცენდენტური. ამადუტებმა არაფერი იცოდნენ ან სულიერი კანონების შესახებ და ბუნებრივია გაუგნებულნი დარჩნენ, როდესაც ვიშნუდუდებმა აჯამილას საყვანაში ხელი შეუშალეს. იმ მატერიალისტების შესახებ, რომელთაც მთელი ყურადღება ვედური რიტუალებისაკენ აქვს მიმართული, კრიშნა ასე საუბრობს ბჰაგავად გიტაში. ვედა ვადარატა პართანანი დასტიტი ვადინა. ვედების ცრუ მიმდევრები ამტკიცებენ, ვედურ რიტუალებზე აღმატებული არაფერიაო. ინდოეთშიც დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც ვედურ რიტუალებს უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ, მაგრამ მათ არ იციან ამ რიტუალების მიზანი, კრიშნას ცნობიერების ტრანსცენდენტულ დონეზე ხალხის თანათონები აყვანა. ვედა ისჩა სარვარა ჰაბევა ვედა. ასეთ ადამიანებს კრიშნა ვედა ვადარატებს უწოდებს. ლექსში ნათლადაა ნათქვამ, რომ ჭეშმარიტი რელიგიური კანონი ის არის, რაც ღვთაების უზენაესი პიროვნების მიერაა დადგენილი. ეს კანონი ასე გაცხადებული ბჰაგავად გიტაში. სარვათ ჰარმან პარიტიაჯა მამეგამ შარანამ ბრაჯა. რაც მათ თავიდან დაანებოს ყველა სხვა მიზნის შესრულებას და კრიშნას ლოტოსით არტერფებს მიანდოს თავი. აი ეს არის კანონი ყველასათვის. მაგრამ იგი ყველამ არ იცის. თვით ვედური დანაწესების კაცრად დამცველმაც კი. უბრალო ადამიანებზე რა გვეთქმის? როცა მაღალ მატერიალურ პლანეტურ სისტემებზე მყოფ ნახევარღმერთებისთვისაც არ არის ცნობილი ეს. ტრანსცენდენტული რელიგიური კანონები, რომელთა გაგებაც შეიძლება უშუალოდ ღვთაების უზენაეს პიროვნებისაგან, ან მისი საგანგებო წარმომადგენლისაგან, რის შესახებ მომდევნო ლექსებში იქნება საუბარი. Dharma tu sakshat bhagavat pranitam navai vidur rishayona pideva nasita mukhya asura manusya kudonu vidyatara charanadaya. ჭეშმარიტი რელიგიური კანონები ღვთაების უზენაესი პიროვნების მიერაა დადგენილი. ეს არ ამის დადგენა არ ძალუთვლიან სათნოების მოდულში მყოფ უმაღლეს პლანეტაზე მცხოვრებ დიად რიშებს, ნახევარღმერთებს ან სითალოკას მმართველებს, რომ აღარაფერი ვთქვათ ასურებზე, უბრალო ადამიანებზე, ვიდიათარებსა და ჩარანებზე.
აი ეს პირველი ხაზი თარმათუ საკშად ფაგავად პრანიტამ ეს უნდა კარგად უნდა ვისწავლოთ დავიზეპიროთ ეს ერთ-ერთი ცნობილი ციტატაა შილა პრაბჰუპადა ძალიან ხშირად მოყავს ამაში საკშად ნიშნავს პირდაპირ აი დილით რომ ღერი ვარ საკშად ჰარი ტვენა სამასთა შასტრა ესე იგი საკშად ჰარი ტვენა ნიშნავს რომ უშუალოდ ჰარის წარმომადგენელია გურუ ანუ უშუალოდ ღმერთის რა საკშად ნიშნავს პირდაპირ უშუალოდ ხო ამას ამბობს ყველა შასტრა საკშად ჰარი ტვენა სამასთა შასტრა ყველა სამასთა შასტრა ნიშნავს ყველა შასტრას საკშად ჰარი ტვენა ნიშნავს რომ ჰარის წარმომადგენელია უშუალოდ არ განსხვავდება ჰარის აი სიტყვა თარმა თუ საკშად ფაგავად პრანიტამ თუ ნიშნავს მაგრამ წინა ლექსის გამოძახილია ესე იგი მაგრამ რელიგიური კანონები რელიგია სინამდვილეში არის პირდაპირ ღმერთის ძადგენილი კანონები სხვას არავის არ აქვს ამის საშუალება და ამის უფლება ხო ამი რო ეკითხებოდნენ შილა პრაბჰუპადას თქვა რელიგიაზე და ასე შემდეგ ის ამბობს რელიგია არის პირდაპირ ღმერთის ბრძანება უშუალოდ მისი ბრძანება ხო ესე იგი ამიტომაც ამ ეს მე დავიმახსოვროთ ეს ცნობილი ციტატაა ძალიან ხო ესე იგი არავის არ ძალუს რელიგიის შექმნა გამოგონება და ასე შემდეგ ეს ტყუილია რა ეს არის მთელი აზრი ამიტომ სხვა რელიგიის არსებობაც თავის მოტყუება სინამდვილეში რა ესე იგი იმ გაგებით რომ რელიგია არის ერთი უნდა ამას ქვეს სანატანად ჰარმა ეს არ არის დამოკიდებული ეროვნებაზე, არ არის დამოკიდებული კულტურულ მემკვიდრეობაზე, აი ჩვენ ტრადიციულად ეს ვართ, ჩვენ ტრადიციულად ის ვართ, ან ჩვენც ეგ, ამიტომ ეს უნდა ვიყოთ. არასოდეს არ ვაღიარებდი ამ აზრს რა ხან თქვათ მოგდგამს რაღაც რელიგია, რაღაცა ტრადიციები, მას იმას უნდა გავყვე აუცილებლად, იმიტომ რომ ჭეშმარიტება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე უბრალოდ რაღაც ტრადიციების გაყოლა. ესე იგი და ამ შემთხვევაში არა ნიშნავს ეს იმას რომ თქვათ ანუ ყველა რელიგია რომელიც გვასწავლეს იმას რომ ჩვენ ღმერთის მარადიული მსახურები ვართ ამა თუ იმ ფორმით იმიტომ რომ კან სხვა ენა ყველგან სხვა რაღაც კლიმატური პირობებია სხვა რაღაცებია მაგრამ თუ ამას გვასწავლის რელიგია ის სწორი რელიგია რა როცა ხო ამიტომ ეს არ არის პრინციპული კატეგორიული მოთხოვნა რომ მანდამაიც აი კონკრეტულ იმ სანსკრიტზე წაგავიმეოროთ მანტრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ასე თუ ისე განივითარებ ღმერთის ცნობიერებას, რასაც ქვია, ხო, რომელიც კონგრუენტულია, თანხვედრია, პარალელურია კრიშნას ცნობიერების, ხო, ამას განმწყვეტ მნიშვნელობა არ აქვს. თუ არა გვაქვს საშუალება პირდაპირ კრიშნას ცნობიერებას მიმართოთ, ხო? ძალიან კარგი. ხო, ესე იგი ეს არის აზრი. ანუ აქ ღმერთის სიტყვასა შორის ყველაზე მთავარია ეს ბაგავად-გიტას დასკვნა, რომ ესე იგი თავიანება ყველაფერს სხვას, ყველა სხვა რელიგიას და მომენტე მე. ეს არის ესე იგი კრიშნას ბოლო სიტყვა. ყველაფერს როცა უხსნის მოკლე სახით კრიშნა არჯუნას ბოლოს აკეთებს ამ დასკვნას, რომ ახლა კი თავიანება ყველაფერს სხვას და უბრალოდ მომენტზე მე დაგიცავ ყველაფრისაგან, მე დაგიცავ აბსოლუტურად ყველა შიშისაგან. სარვათარმან პარიტაჯა მამეკა შარანამბრაჯა აი უყურეთ როგორ ამბობს სარვათარმან თარმა ამ შემთხვევაში ანიშნავს ითარგმნება როგორც რელიგია მაგრამ თარმა ანუ რელიგია მანდამაინც სარწმუნოებას არ ნიშნავს თარმა ნიშნავს სხვა გზას მაგალითად კარმა იოგას გზას რა ვიცი გიანა იოგას უბრალოდ აშტანგა იოგას სხვა ასე ვთქვათ მიმდინარეობებს რა მანდამაინც სარწმუნოებები მაშინ დიდათ არ იყო როგორც ახლა არის ამის იზმი ეს იზმი თქვათ ან რაღაცა ქრისტიანობა ბუდიზმი და ასე შემდეგ იმ დროს ეგ არ იყო უბრალოდ იგულისხმება ის რომ აი არავის იმედი არ ქონდეს არც ნახევარ ღმერთების არც რიშების არც იმათი არც ამათი არანაირი პროცესის უბრალოდ მე მომენდე მამ ეკა სარვათარმან პარიტაჯა მამ ეკა შარანამბრაჯა ესე იგი მხოლოდ მე მამ ეკა მხოლოდ მე ერთადერთს ეკა ნიშნავს ერთს აა, 'Shara Ram Braja' ნიშნავს თავი შემაფარე. 'Shara Ram Braja' ნიშნავს თავი შემაფარე. 'Shara Ram Braja' ნიშნავს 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 '
მე გამშალე ნომრეჯამ მოგშეიშამი მაშუჩა და ესე იგი აბსოლუტურად ყველა იმისგან დაგიცავ შიშისგან რა აბსოლუტურად ყველა პრობლემისგან დაგიცავ ეს არის მთელი აზრი ესე იგი კრიშნა ცნობიერების ხო ეხლა ვედურ ლიტერატურაში მარტო ამაზე არ არის ლაპარაკი რა თქმა უნდა იმიტომ რომ ვედურ ლიტერატურა სინამდვილეში ძალიან დიდია ძალიან ძალიან დიდი და ბევრის მომცველია და არის აი აქ არის ზუსტად ამაზე საუბარი რა ესე იგი ის ნაწილები ვედების სადაც რომელიც არ აღემატება რომელსაც არ მოგიწოდებს ამაღლდე სამ გუნაზე ხო, აი იმათი შესრულება არ არის მოწოდებული რა. იმიტომ რომ ძირითადად ვედური ლიტერატურის მთავარი ნაწილი, ხო? ესე იგი, გასწავლის როგორ ახვიდე ნელა-ნელა დაბალი გუნებიდან მაღალ გუნებზე. მაგრამ გუნების გადალახვას ყოველთვის არ გასწავლის. უბრალოდ არის ნაწილები, რომელსაც რო კითხულობ, ხო? აი გტოვებს ამა თუ იმ გუნაში. არ მოგიწოდებს რომ გადახვიდე გადალახო სამივე გუნა, ხო? აი ეს ნისტრაიგუნია, ესე იგი სამი გუნის მაღლა არ აყავხარ. ხო, აი ეს ნაწილები, კი, აი ეს ნაწილების ვინც მიყვება, ისინი ვერ გაიგებენ კრიშნას ცნობიერებას. აი ყოლეთ როგორ მოხდა ის რომ ესე იგი აჯამილა იყო ძალიან ცოდვილი, ძალიან ბევრი ის ქონდა ცოდვა ედო კისერზე თუ სულზე და მას აუცილებლად ელოდა ეს დასჭა. და იამადუტებმა ასე ჩვეულებრივი ასე მატერიალისტური მსჯელობით შეიძლება ითქვას, ხო? სრულიად სწორად მოაკითხეს მას წასაყვანად და დასაჯელად. მაგრამ მათ ახან ეს ხედვა არ ქონდა ტრანსცენდენტული ხედვა, ვერ გაითვალისწინეს რომ ის ვინც ერთხელ გულწრფელად წარმოთქვამს ნარაენას სახელს, თავისუფლდება ყველა ამ ცოდვისაგან. და სწორედ ეს გააკეთა აჯამილამ რომელმაც ეს მთელი გულწრფელობით მოუხმო ნარაენას. ოღონდ თავის შვილს. მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, მან უფალი ნარაენას სახელი წარმოთქვა. და ამ სახელის წარმოთქვა მის ჩამორეცხა ყველა ცოდვისაგან. ჩვენ დავიკითხეთ წინა კომენტარებში ადრეულ ლექსებში, რომ ესე იგი წმინდა სახელის წარმოთქმით უფრო მეცოდვას მეცოდვისგან განთავისუფლება ვიდრე ამ ცოდვის ჩადენა შეიძლება. ასე რომ აჯამილა ამ შემთხვევაში აღარ იმსახურებდა გამიგეთ იმის დასასჯელს იამადუტებისაგან. მაგრამ იამადუტები ვერ ხედავდნენ ამ ტრანსცენდენტული ხედვით. ამიტომაც ვიშნუდუტები მოვიდნენ და ხელი შეუშალეს მის წაყვანას. და შემდეგ აღმოჩნდება, რომ სინამდვილეში ისინი მართლები იყვნენ, ანუ ვიშნუდუტები, რა თქმა უნდა, მართლები იყვნენ. ხო, აი ეს არის, ესე იგი, ხა იამადუტები თქვათ დავარებოთ მათზე საუბარს, მაგრამ აი მაგალითად ზუსტად ამ დილით ჩავამთავრებ ჩაიტანის ჩაიტანებს ერთი თავი, რომელიც ეძღვნება ჰარიდასთაგურას, ჩვენი ნამაჩარიაში ჰარიდასთაგურას ცხოვრების რაღაც რამდენიმე ეპიზოდს ძალიან მცირეს, იმიტომ რომ ჰარიდასთაგურა იყო და არის უდიდესი ვაიშნავი რა. ხო, ეხლა ჰარიდასთაგურა დაიბადა მუსულმანთა ოჯახში. მუსულმანები ინდოეთში ძირითადად არიან ინდოელები, ანუ ჩვეულებრივი ვედური საზოგადოების წევრები, რომლებიც აი ამ კასტობრივმა ბრაჰმანებმა ესე იგი აქციეს გარიყეს თავიანთი რიგებიდან ესეთი უაზრო წესები ქონდათ, რომ მაგალითად თუ პატარა წყალს შეგასხამს მუსულმანი, უკვე ხო, შენ მუსულმანი ხარ, აი რატო, რა ლოგიკა, მაგრამ აი ესეთი ესეთი ფანატიური ისა რა მიდგომა ხო გამიგეთ ესე იგი და ასე შემდეგ რაღაც სოციალური რაღაც მომენტების გამო ისინი მუსულმანები ხდებოდნენ იმიტომ რომ აი ერთხელ რომ სიტყვაზე მუსულმანმა რაღაც ძალით რაღაცა თავის იმაში მოგასხა წყალი ან რაღაცა სხვანაირად კიდე რაღაცნაირად შეგეხოს ხო აი რა მოხდა ხო არაფერი არ მოხდა რა მაგრამ აი უკვე აღარ ღებულობდნენ ვედურ საზოგადოებაში ანუ აღიჩნდა ისა ინდუისტურ საზოგადოებაში აი ეს არის ინდუიზმის პრობლემა რა ამიტომ რომ მეკითხებენ ინდუისტი ხარ არავითარ შემთხვევაში ინდუისტური ის ცოტა ნუ
ჩვენ არა ვართ ინდუისტი, ჩვენ კრიშნას ერგმობთ. დიახ, ერთ სიტყვით, ჰარდასტაკურა დაიბადა მუსულმანის ოჯახში და ნუ მუსულმანის ოჯახში დაბადებული, მაშინ საერთოდ არ აკარებდნენ არაფერს, არავითარ ფუნქციას. ადვაიტა აჩარია, რომელიც ცხოვრობდა შანტიპურში, ხო, რომელიც თვითონ უზენაესი უფალია ადვაიტა აჩარია. მან როცა მამა, ასე ვთქვათ, მისი მამა წავიდა ამ ქვეყნიდან, მოიწვია ბრაჰმანები, იმიტომ რომ არის ეს ცერემონია, რომელსაც ქვია შრადჰაპინდა, ესე იგი შრადჰა, ანუ აი ესე იგი ამ პრასადი უნდა შეთავაზო უფალ ვიშნუს და მე დაურიგო ბრაჰმანებს. და ძალიან ბევრი ბრაჰმანი, იმიტომ ყველა საუკეთესო ბრაჰმანი თელი ბენგალიდან მოდიოდა მასთან, მოვიდა მასთან და სტუმრად. მაგრამ მან გადაწყვიტა ადვაიტა აჩარიამ გადაწყვიტა რომ ეს პრასადი მიერთმია ჰარიდასტაკურასთვის, არავისთვის სხვისთვის. და ამაზე ჰარიდასტაკურა ლაპარაკობს როგორ იმიტომ რომ იცის როგორ იყო მას ძალიან უხერხულად გრძნობდა ეს თავს რა იცოდა რომ ეს კასტური ბრაჰმანები როგორი ქედმაღლები იყვნენ როგორი მედიდურები როგორი ამაყები და როგორ არ აღიარებდნენ რა ჰარიდასტაკურს არანაირი მოთხოვნილება არ ქონია რომ ვინმეს მისთვის პატივი ეცა ვინმეს მისთვის რაღაცა განსაკუთრებული ადგილი მიენიჭებინა. ის იყო სუფთა აი განსახიერება, საერთოდ ყველაფერი რაც კი კარგი არსებობს, ყველაფერი მასში იყო თავმოყრილი. და განსაკუთრებით დრიან დაფისუნი ჩენა და რორი ვასაჰიშნუნა ამანინა მანადენა ქირტანი ასადაღარი. ესე არასოდეს არ ჯერ ხო იყო უაღრესად თავდაბალი, მეორე ხო იყო უაღრესად მომთბენი. წარმოიდგინე 300,000 ჯერ იმეორებდა მანტრას რა. ყოველ დღე ეს არის დაახლოებით მე მგონი 100 წრე ყოველ დღე აბსოლუტურად საჭმეს არ შეჭამდა სანამ ამ წრეების რაოდენობას არ დაასრულებდა აბსოლუტურად ეს იყო რა სრული მოთმინება და სრული ამტანობა ჰქონდა და მე არავის ყველას პატივიცემის ეპყრობოდა და არავისგან არ ელოდა პატივიცემას აბსოლუტურად და ჰარდასტაკურს საერთოდ არ ქონია არანაირი პრობლემა ბრაჰმანების მიმართ უბრალოდ მას ეშინოდა რომ ეს ბრაჰმანები რახან ადვაიტა აჩარი ასე კარგად ეპყრობოდა მას ისენის ბრაჰმანები ადვაიტა აჩარიას პრობლემას შეუქმნიდნენ მაგრამ ამაზე ადვაიტა აჩარი ეცით რას პასუხობს რომ ესე იგი შენ რომ მოგართვა ეს პრასადი ხო ეს ნიშნავს რომ 10 მილიონი ბრაჰმანი გამომიკვებიაო რა იმის ტოლფასიაო შენთვის პრასადის შემოთავაზება რა ეს არის ნამდვილი ტრანსცენდენტული ხედვა რა როგორც ადვაიტა აჩარი შეეფერება ხო ან ჰარდასტაკურა არის ესე იგი ხო აი ეს მისი წარმომავლობა ხო არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად არაფერს მამჰი როგორ არის ლექსი ამავეს და მე-9 თავიდან ფაგავდგეს მე-9 თავიდან მამჰი სტრიოვა შეასტათა შუდრას დებიანდი პარამგადი ესე იგი ვინც არ უნდა იყოს ხო ადამიანი იყოს თუნდაც შუდრა თუნდაც ძაღლის მჭამელი თუნდაც ჩანდალა თუნდაც ხალი ხა ხალების სიძულვილი ცოტა ეს არის რა ცოტა ეს მომენტი აქ იგულისხმება რომ ხალები ვედური გაგებით როგორც წესი სატვაგუნამდე ვერ ადიოდნენ მაშინ რომ ეს ითვლებოდა რომ ესე იგი მათ არ უნდა გაევლოთ ეს წვრთნა ისეთი როგორც თქვა კაცებს ამიტომ ეს ხალების სიძულვილი კი არ არის უბრალოდ იგულისხმება რომ ხალი თავი როგორც ბავშვი ხა მაგალითად ბავშვი არ ელოდები რომ ბავშვი უნდა ამაღლდეს სამ გუნაზე ხო სიტყვაზე და რა ვიცი ტრანსცენდენტული გახდეს ბავშვია და ახლა ეგეთი მომენტი ანუ იქ ნათქვა გრიშნა თვითონებას აბსოლუტურად ყველა ვინც კი თავ შემაფარებს მე მოვა ჩემთან ანუ დაბრუნდება განთავისუფლებას მიაღწევს და რა ვიცი ხო ასევე ესე იგი ეს ცნობილი ლექსი კიდე მეორე სიმღერიდან კირაატა ჰუნებულინდრა ბუკაშა აი ჩამოთვლილი როა სხვა ასე ვთქვათ სხვა არ ვიცი ერები თუ ნაციები თუ რა სხვა ჯიშის ადამიანები ასე ვთქვათ ხო ისენიც კიო ხო განთავისუფლებიან თუ კი თავს შემაფარებენ წმინდა ერთგულს ხო ანუ სულ ერთია რა ვინა ხარ სად ხარ როდო სადაური ხარ
ამიტომ ჩილაპრავას ხშირად მოყავდა ეს მაგალითები, ისედაც ფაქტისთან და სარაცოდას აბსოლუტურად ყველა ვაიშნავი აჩარი ამას უსვამს ხალხს. ამას უსვამდა ხალხს ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ და იმიტომ თქვათ ევროპელები, ამერიკელები და ასე შემდეგ მათ არ უნდა უყუროთ იმ წარმომავლობით რა. ამას გვასწავლის შილა რუპა გოსვამის უპადეშ ამრიტაში. უპადეშ ამრიტა უნდა ვისწავლოთ ზეპირად, თავიდან ბოლომდე ესეთი წიგნია. ესე იგი ну იგი იწყებს თქვათ რუპა გოსვამის 11 ლექსია ხო, სულ 11 სასწაული შლოკა. ესე იგი პირველს იწყებს რომ როგორ უნდა ვინ შეიძლება გახდეს გურუ, რა უნდა აკონტროლოს მან. ის კი ამბობს რომ გურუ ის არის ვისი მამაც გურუა. და მას მემკვიდრეობით გადაეცა გურუობა. არა, ის ვისაც შეუძლია ყველაფრის კონტროლი, ყველა ამ მოთხოვნილებების, ყველა ამ ვნების კონტროლი აბსოლუტურად ჭკუის, სიტყვების, სხეულის მიერი. შემდეგ ამბობს რა არ უნდა გააკეთო, რა დაგინადგურებს ერთგულ სამსახურში. შემდეგ ამბობს რა უნდა გააკეთო, რა დაგეხმარება ერთგულ სამსახურში. შემდეგ ამბობს როგორ უნდა კონდეს ურთიერთობა ერთგულებთან, როგორ უნდა მიცეს საჩუქარი, მიიღოს საჩუქარი, მისცე წყალობა, მიიღოს წყალობა, როგორ უნდა გაუნდო შენი გული, აი რომ ლაპარაკობენ აზიარება, გაიარე, თქვათ, მიდი ახსარება, ჩააბარე და რაღაცა ხო, აი ნუ ეს ფორმალური არა, მაგრამ შეიძლება ბევრი გული დაგეთებს ამას, მაგრამ ნუ აი ეს ყოველ შემთხვევაში ეს კონფიდენციალური საუბრები ერთგულებთან და მათგან მიიღება დალიგებების და ასე შემდეგ. შემდეგ გეუბნება რა ტიპის ერთგულები არსებობს. გეუბნება რომ არსებობს ესე იგი ერთგული, რომელიც მხოლოდ ღვთაებას ეთაყვანება და მეტი ერთგულებს, სხვა ერთგულებს ის ვერ ხვდება. ანუ ეს მატერიალისტი ერთგული, რომელიც მარტო ღმერთი და მეტი არაფერი. ჩემი რელიგია მორჩა, აი ესეთი ადამიანებთან ურთიერთობა არ იცის, სხვა ერთგულებთან ურთიერთობა წესიათ არ იცის. მეორე საფეხურის ერთგული, რომელიც ხედავს კრიშნას, ღმერთს, ხედავს ერთგულებს, მართალ მეგობრობს, ხედავს დემონებს, რომელთაც საერთოდ არ ეკარება და ხედავს იმებს, რომლებიც მათ შორის არიან უმანკოები, არც ერთგულები, არც დემონები და უბრალოდ ცდილობს მათ, ასე ვთქვათ, უქადაგოს, ხო? ეს არის მეორე საფეხურის ერთგული და არის მესამე საფეხური, უმაღლესი საფეხურის ერთგული, რომელიც ყველას ხედავს როგორც ერთგულს საკუთარი თავისგან. და ეს არის უტამათი კარი, რომელიც თulis რომ ყველა ერთგულია ჩემს გარდა. ესე ესმის, მასე მართლა ესე ესმის, კი არ თამაშობს ეს ამას ხო და აი ეს რაღაცებს ამას გვიყვება შემდეგ და მე მოდის ეს ლექსი, როცა ის ამბობს რომ რუპა გოსვამი შემდეგ ლექსში ამბობს რომ ესე როგორც ერთგულს არ შეიძლება შეხედო აი სხეულის დონეზე რა. მისი სხეული შეიძლება იყოს დაძაბუნებული, შეიძლება იყოს ხეიბარი, შეიძლება იყოს უშნო, შეიძლება იყოს რაღაცა ნაკლი, შეიძლება იყოს ამ ეროვნების, იმ ეროვნების, ამ რელიგიის, აი ამ კანისფერის, იმ კანის, აი ამას არანაირ ესე არასოდეს არ უნდა შეხედო ერთგულს რა. აი შენი ხაური ხარ, შენ ახაური ხარ, შენ რა ვიცი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა. ისევე როგორც განგის წყალში ხშირად არის ბუშტუკები და ქაფი და რაღაც სიბინძურები, მაგრამ განგის წყალი მარადიულად სუფთაა და წმინდა, ასევე ერთგული ეს გარეგნული ნიშნები არ მოქმედებს. ერთგული ამაზე მაღლაა რა, ამიტომ ერთგულებს ესე უნდა უყუროთ. ხო, შეიძლება თანმიმდევრობა შემეშალა, შემდეგ თუ მე მგონი ესეა მაინც, მაგრამ შემდეგ მოდის ეს ლექსი, სადაც ის ამბობს, რომ ეს უფლის წმინდა სახელი შეიძლება თავიდან მოგეჩვენოს მწარედ, მაგრამ უნდა გააგრძელო გამეორება, რომ ენა გაგეწმინდოს და ასე შემდეგ და მე ბოლოს მიდის უმაღლეს საფეხურამდე კრიშნა პრემამდე და აი როგორც კრიშნასათვის ყველაზე ძვირფასი, მე კრიშნას სავანეები, მათურა, დვარაკა, ვრინდავანი და მე რათა კუნდა, რომ აი როგორც რათა კუნდა ყველაზე ძვირფასი ამისთვის, ასევე კრიშნასთვის, ასევე მისი კუნდა, მისი ტბა არის ყველაზე ძვირფასი რათა კუნდა და ადამიანის უმაღლესი სრულყოფილება უნდა მიცხოვროს რათა კუნდაზე და ახსოვდეს უფალი რა. ამით ამთავრებს, აი ასე იწყება ნელა-ნელა და ასე ავყავარ რუპა გოსვამის აი ამ
უმაღლეს საფეხურზე. ხო, აი ეს არის ტრანსცენდენტული ნაწილი ვედური ლიტერატურის. ეს არის იმაზე ის ნაწილი, რომელიც მატერიალურ მოგებაზე არ გასწავლის არაფერს, არ გასწავლის როგორ გახდე ძალიან დიდი ცნობილი მეცნიერი, სწავლული, უბრალოდ ერუდირებული ეს აი გასწავლის აი უბრალოდ ყოველთვის კრიშნას იმედზე იყო, ყოველთვის კრიშნას მიენდო და უბრალოდ როცა კრიშნა გახსოვს ყოველთვის, ხო? ესე იგი, ნუ პრობლემების არ ქონა ერთგულისთვის ეს ძალიან ადრე იჭრება ეს საკითხი. პრობლემები, ეს პრობლემები ეს ძალიან დაბალ საფეხურზე იჭრება კრიშნას ცნობიერებაში. როცა მიენდობი კრიშნას პრობლემები მორჩება. მაგრამ ეს არ არის ბოლო ის არა, ანუ პრობლემები რო არა გაქვს. მე უკვე უბრალოდ შედიხარ უბრალოდ კრიშნა ლილებში. და შედიხარ უკვე კრიშნა პრემაში, ხო? აი ეს არის მიზანი. პრობლემებისგან თავისუფლება ძალიან მალე ეხსნება ერთგულს ეს უპრობლემო. აი იგივე ჰარიდას თაკურას ისტორია, ხო? ორი შემთხვევა იყო, როდესაც მის შესაძლებლად მოვა ორი ქალი. პირველ შემთხვევაში ეს იქნება ის, რომ ჰარიდას თაკურა იყო ძალიან პოპულარული, რა თქმა უნდა და ყველა ძალიან დიდად აფასებდა მას და იქ ერთ-ერთი კაცი იყო, რომელსაც ერქვა რამაჩანდრა ქანი. რამაჩანდრა ქანი ძალიან შურდა ჰარიდასასი და ერთ-ერთი მეძავე იპოვა და უთხრა რომ წადი ახლა შეაცდინეო ახალგაზრდა ბიჭი ჰარიდას თაკურა. ის რომ მივა მასთან, იმიტომ ჰარიდას თაკურა ცხოვრობს რაღაც პატარა გამოქვაბულში, ქოხში, სადაც ტულასი აქვს და სულ მანდრას იმეორებს, მე საერთოდ არ აგენ. ხო ეს გოგო რომ მოვა ну ასე მინდაო თუ შენთან გავერთო და ესე თქვის უიმე კი აუცილებლად ერთი ოღონდ ეს მანტრა მორჩეო რა ხო და ნუ მთელი დღე იმეორებს მე ბოლოს დაიღლება ეს გოგო და წავა მეორე დღესაც მოვა ხო ეს გოგო დაპირდება რამაჩანდრა ხანს რომ სამ დღეში აუცილებლად მას შევაცდენო რა მეორე დღესაც რომ მოვა ხო დაჯექიო გეხუცებიო ახლა მანტრას წავიკითხავ კითხულობს მანტრას დაიღლება ბოლოს ეს გოგო წავა მესამე დღეს რომ მოვა და ზის და უსმენს ამის გამეორება თვითონაც დაიწყებს ჰარი კრიშნა თვითონაც დაიწყებს გამეორებას ეს გოგო და ხო და ბოლოს ათითონ ადგება ეს გოგო და დაეცემა მასთან და ეუბნება რომ ძალიან გთხოვ რა ჩემო ისა ბატონო აი მე ესეთი დაცემული ვარ რომ ასე გამომიშვაო რა მაჩანდრა ხანმაო და ძალიან გთხოვ მიმიღე მოწაფეთო და დამარიგეო რა მოდი შვიხტიო და ძალიან მოკლედ ძალიან ცუდ დღეშია და ჰარდას თაკურა ამაზე ეუბნება რომ არ ინერვიულ მაგრამ მე კარგად ვიცოდიო შენ რომ ვინც გამოგიშვაო და მე შემელო მაშინვე წავსულიყავიო რა ასე იქამ სანამ მოხვიდოდი იქამდე წავიდოდი აქედან სულ არ მაინტერესებს აქ ყოფნა ეს არ მჭირდება ეს ადგილი სულ წავიდოდიო მაგრამ შენ გადასარჩენად დავრჩიო შენ გადამერჩინეო და და ეს გოგოებნება რა გავაკეთო მითხარი როგორ მოვიქცევ რა ქენიო იცი ხო წადი სახშიო რაც ფული გაქვს ყველაფერი დაურიგე ბრაჰმანებსო მე მოდი აქო დასახლე აქაო და აქედან ფეხი არ მოიცოლო თელი შენი ცხოვრებაო რა თულასის ემსახურეო და მანტრა წაიკითხეო და ნუ ეს გოგო ესე იგი ნუ ჯესეთი კომენტარებში პალბადა ლაბარაკობს რომ ძალიან ნუ რა ქვია იმას ну ცუდი მეთოდები თქონდა ასე თქვა ცოდვილი ფული იყო ერთ თქო ეს ფული უნდა დაერიგებინო უპირველეს ყოვლისა ну ამას გააკეთებს და მე რო დასახლება აქ ზოგჯერ ქონდა საჭმელი ზოგჯერ არ ქონდა ზოგჯერ მთელი დღე შეერი იყო მაგრამ ამ დარიგებას ანუ წმინდა სახელის გამეორებას არ აჩერებდა რა ну მოკლედ აი ესე დიდი ერთგული გახდება ჰარიდას თაკურას წყალობით მეორე შემთხვევაა კიდე რომ ერთ მშვენიერ დღეს ისეთი ხალი მოვა მასთან, ისეთ სურნელს მოიტანს, ისეთ რაღაც გამოსხივებას, რომ აი არ ვიცი რა, ანუ აი ამ თელ ბრაჰმასაც კი მოვაჯადოებდა, უფალ ბრაჰმასაც დააკარგვინებდა გონებას, ისეთი ლამაზი და ის ხო და ისეთი რაღაც ისეთ მიხვრა მოხრები ქონდა, რომ მოკლედ აი უდიდესი ნახევარღმერთებსაც კი იმას უზამდა რა. დააბნევდა რა ესე თქვით ხო და ჰარდას თაკურა წყნარად იმეორებს მანდრას და ისიც ეუბნება რა დაჯიქიო მოკლედ და დამელოდეო ასე თქვათ რა
ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე და მე ეთქვის რომ მეო კრიშნას ილუზორული ენერგიის განსახიერება. მეო მაია ვარო თვითონ, რა მაიადეები ვარო, რა მოვედი შენს გამოსაც სტელადო. აი ესე და ბოლოს აი ისიც კი ნუ იცით როგორი რამეა, ესე იგი კრიშნას ცნობიერება აი ღმერთის სიყვარული რო გამოცადო არა, ღმერთის სიყვარული გამოცადო, ხო? თვითონ კრიშნა მოვა დედამიწაზე ჩაიტანია მჰაპრაბჰუს სახით. და რა სხვებზე რა ვეთქმისო რა, იმიტომ რომ აი ეს ჩაიტანია მჰაპრაბჰუს ეს მოძრაობა, ეს კრიშნა პრემას მოძრაობა, რომ ამის გემო რო გაიგო, ხო თვითონ კრიშნა მოდის თავისი ფეხით ჩამოდის ამ სამყაროში ჩაიტანია მჰაპრაბჰუს სახით. რო თვითონ გამოცადოს, აი რა არის ეს სასწაული ეს კრიშნა პრემა ასეთი, გამიგეთ? ხო, ასე რომ და ამის გამო ამას ვერ გაიგებ ერთგულის წყალობის გარეშე, აი წარმოგიდგენთ. ხო, აი ეს ყველაფერი შეიძლება მიაღწიო. განთავისუფლება პრობლემა არ არის, განთავისუფლებას მიაღწიო უპრობლემოდ. განთავისუფლება, ეხლა უყურეთ, განთავისუფლება, ამაზე მაიავადები გიждდებიან, იმიტომ რომ მაიავადები ფაგავად გიტაში არის ლექსი. კლეშოთი გადარასტეშამ ავიაქთა საკთა ჩედასა. გზა მათი კიდე, ვინც აი გამოულენელს ეთაყვანებიან, ანუ იმპერსონალურ საზრდგანან, ხო? ძალიან ძალიან ძნელი. ანუ მათთვისო განთავისუფლების მიღწევა არის შეიძლება მოხდეს მილიონობით დაბადების შემდეგ. თან მილიონობით განთავისუფლება სულ ამ იმპერსონალსთან შორის ერთმა შეიძლება ძლივს მიაღწიოს განდა. ხო. და ერთგულებისთვის განთავისუფლება არის თანაპროდუქტი, ანუ გვერდითი პროდუქტი, თან მოყვება კრიშნას ცნობიერებას. განთავისუფლებული ხარ უკვე, როგორც კი კრიშნას საფში აპარე. აღარც გჭირდება ამაზე ფიქრი, ანუ პრობლემები. პრობლემები უკვე ეგეთი ცნება ერთგულისთვის აღარ არის. ხო, ეს ამაზე ბრაზდებიან მაიავადები იმპერსონალ, ობო ჩვენ ამდენ ვცდილობთ და თქვენ კიდე ესე ვითომც არაფერი განთავისუფლებას ისე იღებთ. ესეა, მართლაც ესეა. ვინც ბრაჰმაფუდა ბასანათმა ნაშოჩადინა განშეთ. ვინცო ამ ბრაჰმაფუდას საფეხურზე ავა, ანუ თავს შემაფარებს მე, ხო? ის უკვე განთავისუფლება არაფერი აღარ აწუხებს, არც უნდა რამე, არც არაფერი არ აკლია. არაფრის ზე არ წუხს, არც არაფერს არ შენაძრის. და არის მუდამ ბრასალატმა, ესე იგი სიხარულით სავსე. და ამ მდგომარეობაში იწყებ ჩემი ერთგულ სამსახურს, ხო? აი ეს იცით რა მაგალითად უფალი რამაჩანდრო ზუსტად დღეს ვკითხულობდი. ეხლა დილა ჩემთან რომელი საათია? 6 არ არის ჯერ, ხო? ჩაიტანი ჩაერდამის ვკითხულობდი, ხო და იქაც წერია რომ უფალ რამაჩანდრას, ხო? უფალ რამაჩანდრა აი კრიშნა პრემას არ იძლევა რა, უბრალოდ ეს ყველა ფორმა კრიშნას, ყველა ინკარნაცია გარდა კრიშნას, ხო? კრიშნა პრემას არ იძლევიან. ისინი იძლევიან მართლა მოქშას, განთავისუფლებას რა. სულიერ სამყაროში წაგიყვანენ, როგორც წესი ვაიკუნთა ლოგებს. ხო, ესე იგი აი ეს მოქშა მაგალითად აი ყველა სხვა ვაიშნავ სამპრადაიაში ეს არის თითქმის ერთ-ერთი ყველას თითქმის აქვს ეს როლოს უდიდესი მიზანი რა ეს განთავისუფლების მიღწევა. გარდა ერთგულების გარდა ნუ აი ნამდვილი წმინდა ერთგულების რომელთაც არ აინტერესებთ ესეც კი რა. იმიტომ რომ ეს განთავისუფლება არის აი ჩემსო ბილა მანგალა თაგურამოს მუქტი მუქლიტანჯელი სევადესმა ესე იგი მუქტი ხო განთავისუფლება აი იმასავით დგას ჩემ კარი ზღურბთან დგას ესე მოახლესავით და აი რო ელოდები მოახლე რო არის დგას და ელოდება როდის დაუძახებენ რაღაც დაავალებას მიცემენ ხო აი ესე ელოდება ხერებ დაკრეპილი როდის უბრძანებს ერთგული რამე ია ესე მისი მასია რა მისი განკარგულების მოლოდინში ხო აი კრიშნა პრემა ეს არის უდიდესი ამის მიღება შეიძლება მარტო კრიშნას წმინდა ერთგულის წყალობით კრიშნას წმინდა ერთგულის წყალობის გარეშე ამას ვერავინ ვერ მიაღწევს აბსოლუტურად უბრალოდ შეიძლება თვითონ აჩვენა ეს რა სანამ არ შეხვდება იშვარა ფურის ხო არავლებს ვაიშნავის ნიშანთვისებებს რა
როგორც კი იშვარებული შეხდება, იქამდე არის ძალიან ერუდირებული. ანუ ის კი არა რომ ბავშვი, პატარა ბიჭი დაამარცხებს ყველაზე დიდ ლოგიკოს ინდოეთში. დიგვიჯა ეს, ანუ ჩემპიონს, მსოფლიო დიგვიჯა ეს, ვისაც ვერავინ ვერ ამარცხებს. მსოფლიო ჩემპიონი იყო ლოგიკაში ის. გეშავა ქაშმირი მას დაამარცხებს, ვითომაც არაფერი ისე, ანუ ისეთი სწავლული, ისეთი განათლებული, საუკეთესო ყველაფერში. მაგრამ ვაიშნავად გახდება სანამ მაშინ როცა იშვარապურის სწავლობას მიიღებს და ნუ გარეგნულად რა თქმა უნდა. აი ეს არის მისი სწავლება. ხო, ასე რომ აი ეს ბედების ღმერთის დადგენილი წესებია რა. და აქ რიტუალები ნაკლები იმას თამაშობს რელიგიაში, ნაკლები ადგილი აქვს რა. უფრო არის შინაარს, უფრო არის ღმერთის სიყვარულის განვითარება. ეს არის მთავარი რელიგია. ეს არის უდიდესი რელიგია, ხო. მაგრამ აი ამის შეცვლა არავის არ შეუძლია რა, რაღაც ახალი რაღაცების მოგონება გამორიცხულია, ხო. აი რელიგია არის ერთი, სანთანთარმა ეს არის ის, რაც მარადიულად გახასიათებს, რომელსაც ვერ მოიშორებ რა ვერაფრით. რაც არ უნდა გააკეთო, ხო, ის თარმა რაც შენშია, ის ყოველთვის გექნება. ანუ ვერ ყოველთვის კრიშნას მსახური ხარ, ყოველთვის ღმერთის სიყვარული არის შენი დანიშნულება, ამას ვერ შეცვლი ვერაფრით. ვერ გახდები შენ ღმერთი ვერასოდეს, ვერ გახდები სხვა რამე, რაც არ უნდა გააკეთო. აი ეს არის ნამდვილი თარმა. ჰარე კრიშნა. დიდი მადლობა მეგობრებო. ხომ არა გაქვთ რაიმე შეკითხვა, რაიმე კომენტარი? ჰარე კრიშნა ნანდაპრია პრაბჰუ. მადლობა ჰარე კრიშნა. საინტერესო ლექციისთვის. ერთი შეკითხვა მაქვს ესეთი, რომ თქვენ თქვით აი უპადეშამრიტაზე და იქ არის მოცემული, რომ ნუ საბოლოო თქვენ თქვით, რომ ბოლო ეტაპებზე რუპა გოსვამის მივყავართ იქამდე, რომ უკვე რათაკუნდაზე უნდა იცხოვრო რა. ხო და ეს რას ნიშნავს? აი ეს რომ განმარტოთ რა გთხოვთ? ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა რათაკუნდაზე ფიზიკურად უნდა იცხოვროს, რა თქმა უნდა, იმას შეუძლებელია. იგულისხმება, რათაკუნდაზე ვერ იცხოვრებ თუ ფიზიკური სხეულით რა, სინამდვილეში. ანუ სანამ სხეულთან თავს აიგივებ, იქ რათაკუნდაზე ვერ იქნებ, ის იქნება გონია რომ შენ რათაკუნდაზე ცხოვრობ. რათაკუნდას ხედავ როგორც იმ რაღაც ადგილს, იმ ტბას, იმ წყალს, მაგრამ ვისაც სულიერი ხედვა აქვს, რათაკუნდას სხვანაირად ხედავ. ნუ აზრი ის არის, რომ ამაზე ჩვენ ახლა სპეკულაცია არ გვჭირდება. ანუ ჩვენ უნდა ხო, აი, როცა ჩამოვირეცხებით მატერიალური გაიგივებისგან, როცა ფიზიკურ სხეულს აღარ ვაიგებებთ მასთან თავს და ასე შემდეგ, და როცა ჩავებმებით ამ ნამდვილ ფაქტიში, ხო, აი მართლა უკვე სპონტანურ ფაქტის დონეზე რო ავალთ, ხო? მე ეს თავისთავად ხდება რა. და ფაქტისთან და სარასვათი ეს ციგნი რო არის ჩვენ რო ქართულად თარგმნით, სულ ამას იმეორებს რა. არ ჭირდება კრიშნა ლილებზე ხელოვნურად ფიქრი, არ ჭირდება იმაზე ხელოვნურად ფიქრი, არ ჭირდება იმის კრიშნას ფორმის ხელოვნურად გახსენება. უბრალოდ მანტრის გამეორებით, წმინდა სახელის გამეორებით, მე თავისთავად მოხდება ყველაფერი. შენ აი უნდა ეცადო რომ წმინდა სახელს შეაფარო თავი და მე ეს ეტაპები თავისთავად მოდის რა. ეს არ არის მატერიალური ეტაპები. ეს არ არის ის რომ უნდა გაწახვიდე ინდოეთში დასახლდე მანდანაც. სრულად არ არის ეს აუცილებელი. ეს იმას არ ნიშნავს არ უნდა წახვიდე ან პირიქით ძალიან კარგია რომ წახვიდე, მაგრამ ნამდვილი ცხოვრება რა თქმა უნდა რომ ჩადიხარ ვრინდავანში, აი რომ კითხულობ ვრინდავანის აღწერას, ხო? რომ ჩახვალ იმდენს ვერ დაინახავ თუ არა გაქვს სულიერი ხედვა, ხო? ამიტომ სულიერი ხედვა უნდა განვივითაროთ რა. მადლობა, ჰარე კრიშნა. ჰარე კრიშნა, მადლობა დიდი ნანდაპრია პრაბჰუ. ჰარე კრიშნა. მადლობა. იმას ტატპურუშა ტატპურუშა პრაბჰუ, ჰარე კრიშნა. ჰარე კრიშნა. ტრიგუნა პრაბჰუ, ჰარე კრიშნა. ესეთი შეკითხვა მაქვს. ჩვენ თუ ვიღაცას
გაუცნობიერებლად ვაკრიტიკებთ, ესე იგი ჩვენში იამადუტები სახლობენ? რა შეიძლება კონკრეტულად იამადუტები არა, მაგრამ ნუ ხშირად ასეთ რაღაცებს დემონებს ადარებენ, ხო? აი იამადუტები ცუდი კი არ არიან. იამადუტები თავის საქმეს ძალიან კარგად აკეთებენ. არა, ეს უბრალოდ ჩვენი ანარქებია, ხო? ხშირად ხო იცი დემონებს ადარებენ ანარქებს რა. ეს დემონი მოსპექტ ხო უფალო მოსპექტ ჩემი დემონები, თქვა ეს ანარქები, ეს არასასურველი რაღაცები. ნუ კრიტიკაც არ არის კარგი რამ რა. რა თქმა უნდა, ხო. ნუ კრიტიკის იცით როგორი მომენტია კრიტიკის ის რომ ესე იგი ჩვენ რატომღაც გონია რომ სხვისი მსაჯულები უნდა ვიყოთ. აი ის როგორ აკეთებს ამას ეს რა ვიცი. იმის მაგივრად რომ საკუთარ თავზე იფიქრო. სხვა შორის ერთი ესეთი ისტორიაა, რომ რაღაცა მოხდებიან რაღაც ერთ ტაძარში, თუ ერთ ვიღაცის სახლში, მდიდარი ინდუელი სახლში, შილაპრაბჰუპადა მოწაფეებთან ერთად და ერთი მოწაფე ყვება, რომ ესე იგი პუჯარიო რაღაც ხანიათ აკეთებდა რაღაცეებსო რა. ხო და რომ წამოვედითო, შილაპრაბჰუპადას ვეუბნებიო და ანუ როგორი რამეა იცით რომ პრაბჰუპადა პასუხობს რომ ჩვენ სათანაზე უნდა ვიფიქროთ რა, ანუ შენ საკუთარ იმაზე, ანუ სხვა როგორ აკეთებს რა. კიო, კი მეც დავინახევ, მაგრამ ეს ჩვენი ის არ არისო რა, ჩვენ არ გვჭირდება ამაზე. გავამახვილოთ ყურადღება, ანუ კი, ხა სულელები არა ვართ, ხვდებით რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს, მაგრამ არ გავსჭით რა, აი არ ვაკრიტიკებთ ხო. ხო, იამადუტები არ ამგონია მანდ ამას კონკრეტულად ისინი სახლობდნენ ჩვენში, მაგრამ კიდე ერთი შეკითხვა, ბრavo. ისა, მე მაინტერესებს ჰარიდასა თაკურას სად იყო, სად მოევლინა? იმ ქვეყანაში. ბენგალიაში რა თქმა უნდა, ბენგალიაში დამავიწყდა წერია, აი ვიპოვი და მე მოგეწყვი ბენგალიელი იყო, ბენგალიდან იყო, კი. ჰარიდას სხვათა შორის, როგორც ადვაიტა აჩარია ლოცულობდა კრიშნას ჩამოსვლას თხოვდა, გამგიწყლით და თულასის ფოთლებით ესაყვანებოდა, ხო? კრიშნას და თხოვდა რომ ჩამოსულიყო, ასევე ჰარიდას თაკურაც აკეთებდა ამას, ეს ორნი. ესე იგი, უფალი ჩაიტანა ჩამოვიდა ადვაიტა აჩარიას და ჰარიდას თაკურას თხოვნით, მათი ლოცვების. Hare Krishna, ხალხო, რა ვიცი. Haribol. მადლობა, ნანდაპრია პრაბჰუ. მადლობა თქვენ, Hare Krishna. დიდი მადლობა. Hare Krishna. დიდო ვარ ჩვენს წინაშე. ბატონო? ძალიან დიდ ვარში ვძნობ თავს ჩვენს წინაშე და კარგი გაჩეკ. Hare Krishna მეგობრებო. აბა შეხვედრამდე. ნანდაპრია პრაბჰუ კი ჯაი. Hare Krishna.